მართველი პარტია მოსახლეობას დღეს გორისა და კასპის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს გიორგი ხოჯევანიშვილს წარუდგენს. ხოჯევანიშვილის წარდგენა 20-ე უფლისციხის სამუზეუმო კომპლექსში გაიმართება და მას ქართული ოცნების გენერალური მდივანი კახაკალაძე, პრემიერ-მინისტრი და პარტიის სხვა ლიდერები დაესწრებიან. მართველი გუნდი დემოკრატიულ მშვიდ და მომავალზე ორიენტირებულ მარათონს საბოლოოდ კი გამარჯვებას აანონსებს. Ხალბატონებო და ბატონებო, შესაძლებლობა რომ მასთან მემუშავა 2 წლის განმავლობაში მე როგორც კასპის მაჟორიტარი და ის როგორც გუბერნატორი იდეალური თანამშრომლობა იყო აბსოლუტურად ყველა პროექტთან მიმართებაში იყო სრული მხარდაჭერა მისი მხრიდან და მე მიხარია რომ კასპის და გორს ეყოლება ღირსეული წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში და დარწმუნებული ვარ რომ დიდი ანგარიშით გაიმარჯვებს პირველივე ტურში